ეთერში ახალი ექვსე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. საინფორმაციო სააგენტო ტიესპრესი გლდანის საპყრობილის საავადმყოფოში წამებით გარდაცვლილი კიდევ ერთი პატიმრის ფოტომასალას ავრცელებს. 99 წლის ზურაბ დელიანიძის ოჯახი აცხადებს, რომ გარდაცვლილი სასტიკადაა ნაცემი და დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას მოითხოვს. გარეგანი დათვალიერებით ცხედარს მძიმე ფიზიკური ზემოქმედების კვალი ეტყობა. გადატყალიბებული აქვს იდაყობი და სხეულზე მრავლობითი სისხლჩარცევები აღენიშნება. დაზიანებები აქვს სხეულის მრავალ ადგილზე, როგორც გარდაცვლილის მეუღლე აცხადებს, საპატიმროში მას რამდენიმე დღე დაუმალეს პატიმრის გარდაცვალების ამბავის შემდეგ კი განუმარტეს, რომ ის გულით გარდაიცვალა. ქობულეთელი ზურაბ დავლიანიძე 6 წლიან სასჯელს მარიხუანა შენახვისთვის იხდიდა. ოჯახმა უკვე მიმართა სახალხო დამცველს რეაგირებისთვის. ომბუდსმენის წლევანდელ ანგარიში დიდი ადგილი ეკავა საპატიმროებში მსჯავრდებულების გარდაცვალების ფართებს. დასულ წელს ქართულ ციხეებში 140 პატიმარი გარდაიცვალა, აქედან 86 გლდანის დაწესებულებაში დაიღუპა. გარდაიცვალა რაღაცა გულის ავადმყოფობით და მე მართლაც მასე მეგონა, დააბნეული ვიყავი, ვიფიქრე აქ სამართალი ამას როგორ იკადრებდნენ, რომ მოკლული გამატანონ, მოკლე სცენი თვალებით ამსაშკინელ მდგომარეობაში არის მიცვალებული, ისეთ მდგომარეობაში, რომ შვილს ვერ ვაჩვენებ მამას. ამ თამაშიდან მომდევნო გამოშვებაში დაუბრუნდებით ქუთაისში ადგილობრივი გაზეთის პიესის ჟურნალისტ ირაკლი ვაჩიბერაძე ცემეს. შემთხვევა გუშინ ოპერის თეატრში ნაციონალური მოძრაობის ლიდერებისა და ადგილობრივი აქტივისტების დახურული შეხვედრის დროს მოხდა. ჟურნალისტი დარბაში უნებართვო ჩევიდა და დიქტოფონზე გამოსვლელთა სიტყვების ჩაწერა დაიწყო. როგორც თავად ამბობს, ის დარბაში მყოფმა თვითმართველობის წევრებმა ამოიცნეს, ფოიეში გაიყვანეს ცემეს და აპარატურა ჩამოართვეს. ჟურნალისტი ამბობს, რომ საშუალოდ მერიის პრესსამსახურის უფროს მიმართა, თუმცა ქეთიდეისიძე მას ზურგი შეარცია და სხვა მიმართულებით წავიდა. დეისიძე ირწმუნება, რომ ოპერის თეატრში ვაჩიბერაძე საერთოდ არ უნახავს. მოგვიანებით ჟურნალისტი ფოტოფონი დაუბრუნეს, ოღონდ ყველა ჩანაწერი წაშლილი იყო. ანუ გავიგერ ოპერის თეატრში იყო დახურული შეხვედრა, მოვედი უპრობლემო, ჩემი შვეს ალბათ ვეგონე რიგითი ნაციონალი, უცებ მიცნეს პრესსამსახურის წარმომადგენელმა მიცნეს და როდესაც გამოვედი გარეთ, იყო წიხლების რტყმევა, იყო სიტყვერის შეურაცხყოფა, იყო თავში რტყმევა, ჩამომართვეს ყველანაირი აპარატურა, მაგინებდნენ ასევე. თქვენ იყავით აქაც და ასევე იცით, რომ ჩამოართვეს ჟურნალის აპარატურა. თქვენ იყავით აქაც, როდესაც არ მომეცა საშუალება. შენ ძალიან კარგად იცი, რომ არავის არაფერი არ ჩამოურთმევია. რა, როგორ არ ჩამოურთმევია, ბატნალაშა? ანუ არ დარღვეულა ჟურნალისტის უფლებები არც დღეს და არც ხვალ, ხო? არასოდეს. ასეთი შემთხვევა არ ხონია. მე არ ვესწრებოდი. როგორ ესწრებოდი? არ ვესწრებოდი თქვა, გითხარი და ყველზე რატომ მათქმევია? ანუ არ მოხდა რა ეს ფაქტიკა. მე არ ვიცი, არც ვესწრებოდი. სირცხვილია, ხა მართლა არ ვესწრებოდი ასეთ რაღაცას და მეუნებით, ესა პროვოკაცია, მეტი არაფერი. ამას რომ დამიცვა. ჰააგაში იუველირის მკვლელობაში ეჭვმიტანილი სანდრო გრიგოლია დანაშაულს აღიარებს. დაჭავებული აცხადებს, რომ იარაღიდან შემთხვევით დაისროლა. გრიგოლია საქართველოში ჰოლანდიის საელჩოს გუშინ მას შემდეგ ჩაბარდა, რაც მედიაში იუველირის გარდაცვალების ამბავი გავრცელდა. დაჭავებული ჰოლანდიის მოქალაქეა მისი ექსტრადიციის დეტალებზე ახლანდელი ჰოლანდიელი სამართალდამცავები ქართულ მხარესთან კონსულტაციებს უკვე აწარმოებენ. დაჭავებულმა თავად მოითხოვა ჰააგაში გასამართლება. გრიგოლიების ოჯახი ჰოლანდიაში საცხოვრებლად 90-იან წლებში წავიდა. ზაფხულობით სანდრო თბილისში ბებიასთან და ბაბუასთან სტუმრად ჩამოდიოდა. ცხოვრობ 18 წელი ჰოლანდიაში. შემეკნა ფინანსური პრობლემები, ერთ დღეს გადავწყვიტე. მე და ჩემი მეგობარი რომ შევსულიყავით საყაჩაღოთ ოქროს მაღაზიაში. შევედით შიგნით. დახვდა გამყიდველი. წინააღმდეგობა გამოწია და შიშისგან გამივარდა ორი ტყვია. მიმდინარე წლის 2 მაისს სანდრო გრიგოლია გამოცხადა ჰოლანდიის საელჩოში, რის შემდეგაც იგი დაკავებული იქნა. ოპოზიციაში ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ საქართველოში ჩატარებული კვლევის შედეგებმა აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. კვლევის თანახმად რეგიონებსა და თბილისში ნაციონალური მოძრაობა ლიდერობს. მას მოყვება ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა, შემდეგ რა ქართული ოცნება, ბოლოსტი ლეიბორისტული პარტია და ახალი მემარჯვენეები. გამოკითხულთა 33%-მა თავი არიდა კითხვებზე პასუხის გაცემას. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის რეიტინგები გაუმჯობესებულია ყველა მიმართულებით. ბევრად უკეთესი მაჩვენებელი აქვს, ვიდრე ეს იყო რამდენიმე თვის წინ და ვიდრე NDA-ს რეიტინგებში იყო. არ ვენდობთ იმიტომ, რომ ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ორივე ინსტიტუტს, NDA-ისაც და IRI-ისაც, ვიცით მათი დამსახურება საერთოდ და ვიცით მათი დამსახურება საქართველოშიც დემოკრატიული პროცესების განვითარებაში. მიუხედავად ამისა, ეჭვს იწვევს ხშირად ის მეთოდოლოგია, რომლითაც ხდება ამ კვლევების ჩატარება.
კოალიცია არჩევნების თავისუფლებისთვის კონტროლის პალატას მმართველი გუნდის მიერ ორგანიზებული ღონისძიების შესახებ ფინანსური ინფორმაციის გამოთხოვას და გამოქვეყნებას თხოვს. კოალიციის წევრების განცხადებით ნაციონალური მოძრაობის მიერ პედაგოგებთან 5 და 20 აპრილს გამართული შეხვედრა პარტიულ და წინასაარჩევნო ხასიათს ატარებდა. როგორც ცნობილია, შეხვედრაზე მასწავლებლები მიკროავტობუსებით უფასოდ მიიყვანეს, შემდეგ კი ალაფურშეტით გაუმასპინძლდნენ. კოალიცია არჩევნების თავისუფლებისთვის ნათია მოდელაძეს ამ ღონისძიებების შესწავლას და რეაგირებას თხოვს. შეხვედრაზე ბატონმა გიგი უგულავა მიმართა შეხვედრის მონაწილეებს, რომელთვის წერილობით მიეწოდებინათ თხოვნები. ეს არის საქართველოს სხვა სამართლის კოდექსის დარღვევა, იმიტომ რომ ნებისმიერი უფასო მომსახურების შეთავაზება პოლიტიკურ პარტიას ეკრძალება. მოვიტყობ კონტროლის პალატისაგან, რომ შესავლელი იქნას ეს ფაქტები და მან მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. კოალიცია ქართული ოცნება ლეიბორისტების განცხადებას ეხმაურება ნათელაშვილის პარტიაში გაკეთებული განცხადების მიხედვით. ერეკლე მეორეს ქუჩაზე მდებარე ქართული ოცნების ცენტრალური ოფისი ადრე პარტიის ლიდერის დასეკუთვნოდა. 2007 წლის თებერვალში კი ნინო ნათელაშვილი სხვა მაცხოვრებლებთან ერთად შენობიდან უკანონო გამოასახლეს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ლეიბორისტების განცხადებები გარკვეულ ეჭვს იწვევს. მაშინვე აპირებდა ივანიშვილი პოლიტიკური ოპოზიციური მოედნის გასუფთავებას, თავარ კონკურენტად აღიქვავდა იგი შალვა ნათელაშვილს და პირველივე დარტყმები მან დაიწყო შალვა ნათელაშვილზე. თქვენ შეგიძლია მიბრძანდეთ ერეკლეს სამში მდებარე ტერიტორიაზე, სადაც ნაცვლად ნახავთ, რომ ქართული ოცნების მეოცნებე პარტიის ცენტრალური ოფისი არის გახსნილი. ხელისუფლების შემოტევას ხაზე სინქრონულად ეწყობა ლეიბორისტების განცხადებები და ბუნებრივია, ეს ერთ პოზიციაზე დგომა ბადებს მერე სწორედ იმ კითხვებს. ფაქტები არის ეს, ხოლო რაც შეეხება ესეთ რაღაცა კომიკურ განცხადებებს, ამაზე უბრალოდ შეუძლებელია მართლა სერიოზულად პასუხის გაცემა. საქართველოში შვეიცარიის კონფედერაციის ელჩი ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების ოფისს ეწვია. ელჩმა ორი დღის წინ მშვიდობიანი არციის დაშლის ამსახველი ვიდეომასალა ნახა და მომხდარის შესახებ ინფორმაცია პირადად მიიღო. ორი დღის წინ ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების მშვიდობიანი არცია წყლის ჭავლით დაშალეს. ამ წუთებში დამთავრდა შეხვედრა შვეიცარიის ელჩთან. შეხვედრაზე ბატონ ელჩს მივაწოდეთ ინფორმაცია ბოლო პერიოდში ქუთაისში ქართული ოცნების გარშემო განვითარებული მოვლენებზე, ვესაუბრეთ იმ კანონ დარღვევებზე, რომელიც ხდება ხელისუფლების მხრიდან, ვესაუბრეთ იმ ტერორზე, დაშინებაზე, რომელსაც ხელისუფლება ახორციელებს. საქართველოს პრობლემა შეექმნება მაშინ, როდესაც ქვეყანაში თავისუფლება, არჩევანი, დემოკრატია და სხვა ღირებულებები ძალიან დაშორდება ევროპას. ზოგადად საქართველოს როგორც სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს ინტერესი, რომ ეს ყველაფერი იყოს დაცული. თუ ვადარებ შვეიცარიას, ამ წუთისთვის დისტანცია საკმაოდ დიდია, რაც მესმის, ეს არ უნდა ხდებოდეს, ეს არ არის მისაღები. სტატუს შეჩერებული სტუდენტების მორიგი არცია პარლამენტის შენობასთან, ამჯერად სტუდენტების საკანონმდებლო ორგანოსთან იმ წერილზე ითხოვენ პასუხს, რომლითაც დეპუტატებს 14 თებერვალს მიმართეს. სტუდენტებმა სწავლის მაღალი გადასახადი დააპროტესტეს და სტატუსის აღდგენა მოითხოვეს. არციაზე სახელმწიფო და ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად სხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებიც მივიდნენ. გავაპროტესტეს ის ხარისხი, რომელიც ეგრეთ წოდებულ განათლების სამინისტრო ეგრეთ წოდებულ რეფორმებს არქმევს ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში, რაც სამწუხაროდ ეს რეფორმები უკუშედეგით აიხსნება და ათასობით სტუდენტი გარეთ არის გამოყრილი და ვერ ახერხებს ელემენტარული სტუდენტური ბაკალავრის დიპლომი მოიპოვოს. 40000 მედირავნე საქართველოს მოქალაქეობაზე უარის თქმით იმუქრება. ისინი არც არჩევნებში მიიღებენ მონაწილეობას, თუ სახელმწიფო მათ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს და იმ სახლებს არ დაუკანონებს, სადაც ისინი წლებია ცხოვრობენ. ერთ-ერთ წოდებულმა აცტუბნიკებმა არცია პარლამენტის წინ გამართეს. ისინი აცხადებენ, რომ არციებს პერმანენტული ხასიათი ექნება. მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ თუ ხელისუფლება ამ ადამიანებს არ დაუკანონა ის ფართები, რაშიც მათ თანხა აქვთ გადახდილი, მარტო დედაქალაქში 40000 ადამიანი, 40000 ოჯახი არჩევნებს გამოუცხადებს ბოიკოტს. პრესის თავისუფლების დღესთან დაკავშირებით არასამთავრობოები მედიაზე ზეწოლისა და ჟურნალისტების დაკავების ფაქტებს აპროტესტებენ. მესამე სექტორის წარმომადგენლებმა 2011 წლის 26 მაისს 12 ჟურნალისტის ცემა და ამავე წლის ზაფხულში ფოტორეპორტიორების ჯაშუშობის ბრალდებით დაკავება გაიხსენეს. არციაზე სახელწოდებით „მე რეპორტიორი ვარ და არა ჯაშუში“ ხაზი დაესვა იმასაც, რომ 26 მაისს პოლიციელების მიერ ჟურნალისტების ცემისა და დაკავების ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ადეკვატური რეაგირება არ ჰქონია.
გასულპირას გამოიცა ფრიდემ ჰაუსის დასკვნა მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით. როგორც იცით, არც ისე სახარბიელო მდგომარეობა გაქვს, ამიტომ ფიქრობთ, რომ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები, უფლებადამცველი ორგანიზაციები განსაკუთრებით უნდა ვიყოთ უფრო მეტად აქტიურები იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოში მედიის თავისუფლების ხარისხი უფრო მეტად გაიზარდოს. ფასუს ვაქვს გასული წლის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენას, რაც ქართულ მედიაში ხდებოდა, ეს იყო ფოტორეპორტერების აბსოლუტურად ყოველგულად დაპატიმრება. ისინი ფაქტობრივად იყვნენ ამ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლების რაღაც გაურკვეველი ხუშტურების, ასე რომ ვთქვათ, სხვებნი.